13 თვით მაშინ. აა 21 ადამიანი წავიდა ნაციონალურ მოძრაობიდან 2016 წელს. იმ ადამიანების პარტია ფაქტობრივად დღეს აღარ არსებობს. რეიტინგულად ისი არსებობენ ცხადია და ალბათ 2024-ში მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. მათ რა მხარდაჭერა აქვს? აი 21 ჩემი აზრით პატივსაცემი ადამიანები, თავის საქმის პროფესიონალები, სუ ყველა. პირველ ჯერზე მათ ძალიან მაღალი პროცენტი დადეს, ლევან, ამას გეუბნებით, ანუ ხმების გაყოფის ამბავში. შეიძლება ვარსკვლავებიც იყვნენ ეს ადამიანები, მაგრამ დღეს მათი რეიტინგი, პოლიტიკური რეიტინგი არ არსებობს. რაც შეეხება პირველად, პირველ ჯერზე. ეს ხომ არ არის პირველ ჯერზე. ადამიანებს ხომ ეს გამოცდილება მიღებული აქვს? ყველამ კარგად იცის. ამიტომ ჩვენი ამოცანა ახლა ის კი არ არის, რომ ნაციონალურ მოძრაობას ჩვენი ამორჩეველი არის ძალიან მყარი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას უჭერს ხარს და მეტიც. ჩვენ აუცილებლად ამარჩევნებზე დავიმატებთ ბევრად უფრო მეტ ამორჩეველს, ვიდრე თქვენ ან ვინმეს გონია და როგორ ამას თქვენ ეტაპობრივად, ფაქტობრივად ყველა თვის ბოლოს შემიძლია მე დაგკვირდეთ, რომ მოვალ თქვენთან ეთერში და ეტაპობრივად თქვენ ნახავთ, როგორ იზრდება ნაციონალური მოძრაობა თვიდან თვემდე. ანუ მელიეს აგვარამიას პარტიები არ დააზარალებს ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალურმა მოძრაობამ გააკეთა ერთობა იმისთვის, რომ ვიზრუნოთ ხალხზე.